ასე იწყება ჩვენი მოგზაურობა თბილისის მეტროდან. მივდივართ ავტობუსისკენ, რომლითაც უნდა გავემგზავროთ ქუთაისში. აღმოჩნდა, რომ ზედმეტი წინდახედულობის გამო სადგურში ძალიან ადრე მივედით და გვიწევს ავტობუსს დაველოდოთ. და სულ რაღაც ერთი საათის ლოდინის შემდეგ ავედით ავტობუსში, რომლითაც გავემგზავრებით ქუთაისის აეროპორტში. 4 საათიანი მგზავრობის შემდეგ მივადექით ქუთაისის აეროპორტს. საკმაოდ დაღლილები უკვე. ქუთაისის აეროპორტიდან მოგესალმებით. სახე აგვძვრა მგზავრობით და ჯერ სად არის? წინ დიდი გზაა. ამ ვიდეოს ამოვწირთ ალბათ. ბორტზე გადავაწყდით პირველ დაბრკოლებას, როცა აღმოვაჩინეთ, რომ სხვადასხვა ადგილზე ვიჯექით და მივხვდით, რომ მოგვიწევდა მათხოვრობა. საბედნიეროდ გადაგვიცვალეს ადგილი და 2 საათი და 40 წუთის შემდეგ აღმოვჩნდით სალონიკში, უკვე საკმაოზე ოდნავ მეტად დაღლილები. ვერ გამიქაჩა. ვერ მივდივართ სასტუმრომდე. მე სახე მაქვს ახეული და ვეღარ ვაზრავნებთ. ეს უნდა ვანახო ეს ვიდეო მერე. დაკარგულები. სასტუმროები არ არის ისეთ ქალაქში ვართ. ან ჩვენ ვერ პოულებთ რა. არა, ყველა. ცოტა გამოიხედა თვალში. აი, იცი, დავდიოდი პროსტო ხო. პერიფერიებში. იცი არ არსებობდა და რა მის გული გამისკრა, მე მგონი ვიყავით მაკედონიაში და არა საბერძნეთში და მანქანის მეურნეობას გყავდა და არა, უფრო უარესი იყო. ძლივს გამოახედებიე თვალებში, რატოა ჩაბნელები? ანუ ეხლა სადღაც ვართ, არ ვიცი. კიდევ ვიღალეთ. მერე არა, ხელს. მე რაღაც სასტუმრო მგონი მივაგენით და მალე მივალთ ახლა უკვე წესით, ანუ იმსჯელებ. ბაი. ბლოგი ბოლო-ბოლო ჩავსხერით. ჰალკიდიკის ავტობუსში მოვაგენეთ, მოვაღწიეთ და ალბათ ერთ-ორ საათში უკვე ადგილზე ვიქნებით. ეს არის chapter 2. მაშინდელი სახე გასწორებული. ვნახოთ როგორი დაგვიყვება. პარკეტი მაინც ვერ დავძლიეთ ბოლომდე. მაშინ ძალიან სახე ახეული მიყავდა და ცოტა შედარებით დამატებული ვარ. ეხლა მივდივართ სემსემდე ლოკაციაზე ჩვენს ნამდვილ სასტუმროში, გუშინ შეკეთებულები ვიყავით. Let's see. აღსრულდა. ყველაფერი მე ვიკელი, ჩამემეთრიე და მაინც მოვაღწიეთ აქამდე. ძლის აღსრულდა. ჩვენ ვართ აი ეს არის, როცა არ იცი რას უკვეთავ, იმხელა პორციები მოვიდა. ეს შევჭამე, უნდა ჩავაწყო. მთელი კვირის რაც არ გვიჭამია, მე მგონი. დღეს მეორე დღეა რაც აქ ვართ, მზე გამოვიდა და უნდა გავისეირნოთ, აღმოვაჩინოთ ახალი ადგილები. ეხლა მივდივართ ზღვისკენ, სანაპიროსკენ. ჯერ არ ჩანს ისე კარგად, მაგრამ ძალიან ლამაზი ფერის ზღვა არის, სანაპირო არის რაღაცა საოცრად კარგი. და ამის შემდეგ გვინდა რომ წავიდეთ გვერდით, ასე ვთქვათ, პატარა ქალაქი ეგეა? რა ვიცი, სოფელი. ხო, მოვინახულოთ ის დასახლება, გვინდა რომ ბოუთ ტრიპი მოვაწყოთ, რამდენ შესაძლებელია დიდად არ ვიცი, იმიტომ რომ რაღაცა დღე, ანუ ეხლა ოფ სიზონი არის და დიდად ვერ გვპირდებიან, მაგრამ let's see, ჩვენ we'll try. ჟილიბონი გინდა? ჟელიბონები გავსიდეთ. ერთი შვიდი კაცი ვარ. ჟელიბონი გინდა? მეუბნები რომ გემრიელია თქო და არ მიჭერებს. სამწუხაროდ შორიდან უყურებ ესეთ რაღაცეებს. A few moments later. ერთი სიცოცხლე დავლიე უკვე სურათების გადაღებაში. ეხა მეორეც იქნება. ამათ შეხედე რა საყვარლები არიან. რა კარგები ხართ. ვაუ. ეს უკვე შთამბეჭდავია. Hello. Thank you. Is it? Okay, thank you. Go. რა უნდა? არაფერი, უბრალოდ სადაც გინდათო მიდითო. ძალიან სილამაზე გაიჩნდა რა. შთაბეჭდავია მართლა. აქნამდე ღირს ბევრი სურათის გადაღება. ყავა? დავლიოთ. ა? დავლიოთ. იმედი მაქვს, რომ ქარი არ გადმოგვიგდებს. ოი, ხო, ძალიან ტკიპზე გვაქვს. ძალიან ლამაზ ადგილზე ვართ. ბერძნული ყავა უნდა გავსინჯოთ. და შემდეგ გავაგრძელოთ გზა. დღეს მოკლედ გვაქვს ბოდიალის და აღმოჩენების დღე. გამოგბურთეს და ეს ვნახოთ რა იქნება. დღეს გვინდა რაღაცა სხვა რაღაცები დავაგემოვნოთ, ასე ვთქვათ. დღეს მოდი იყოს ზღვის საჭმელების დღე გინდა? ან თუ გინდა სტეიკი. აცტეკებში რო წავალთ? ხო, ძალიან ლამაზი კაფე ვნახეთ გზად რომ მოვდიოდით, ძალიან მოგვეწონა და იქ აუცილებლად უნდა მივიდეთ, ხო და ვნახოთ რას შემოგვთავაზებენ და რა გვექნება მენიუში. უბრალოდ დავტკბეთ. დავტკბეთ. ბებოები იყვნენ. კარგად ზაგრაობენ. ძალიან კაი ადგილზე ვართ, მაგრამ არასწორ დროს. ხო. ზაფხულში აქ იქნება ძალიან მაგარი და თვითონ არ დაგვემთხვა კარგად, მაგრამ არა უშავს. ხო. გვირდა მაინც. ჩვენთვის ხო ვისვენებთ. მთავარი ეგ არის. მოვედით ჩვენს დანიშნულების ადგილზე, ეს არის ერთ-ერთი ადგილი, რაც ძალიან მოგვეწონა მოკლედ. მექსიკაში ვართ ახლა, მაიას მოდი აცტეკები. ნახოთ რა დაგვხდება შიგნით, როგორი სამზარეულო იქნება, ძალიან გვშია და გვაინტერესებს რას შემოგვთავაზებენ, ერთად დავაგემოვნოთ. ისე გამოიყურება განსხვავებულად და მაინტერესებს ამ საბერძნეთში საიდან აღმოჩნდნენ ეს მაიასტომელები. ნახოთ ერთად აღმოვაჩინოთ რა დაგვხდება. აქ სამწუხაროდ ჩვენი ძვირიანი მიკროფონი დაჯდა და ხმა არ ისმის, ამიტომ. ნინის უნდოდა მოეყოლა თქვენთვის როგორი განსხვავებული გარემოა და მართლაც სადაც ვართ, ალბათ ყველაზე ერთ-ერთი გამორჩეული რესტორანია და ძალიან თბილი გარემოც. მართლა ძალიან თბილად მოგვიქცნენ. ძალიან გემრიელი რვაფეხა იყო, რომელიც ნახევარი ღვიძლის ფასი დაგვიჯდა. გამარჯობა მეგობრებო. მოდი ახლა ერთად ვნახოთ რა გვაქვს მენიუში და რა შეიძლება რომ გავსინჯოთ. აქ კოქტეილები, beer 7 ევრო. ანუ 8 ევრო, 7 ევრო, ნორმალურია. სალადი, ძაძიკი, Greek hot cheese, zucchini, არა. აქ traditional ბურგერი, cheese. ხორცი მინდა, ხორცთან მინდა რომ მივიდე. აი beef კარიტატო persimmon Greek white cheese, barley porridge, slow cooked beef, ribs and coals. 30 ევრო. ხო. Wild risotto, Greek moussaka, ეგი არ გვინდა. აი ხორცი სადაც არის რა, chicken ან რაღაცა ეგეთი. გველი არ არის? არა, რა გველი. აი ეგ ესეც შეიძლება რაღაცა pork. თამა pork steak, აი pork steak გიო. ოკეი. ვინმე მოვა ჩვენთან და ყურადღებას მოგვაქცევს ნეტა. Few moments later. ჩვენს ბაგირაზე მეხი ჩამოვა და არაფერი აღარ მოყავთ. მწვანე. ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი. ვერ გადავიღეთ ვიდეო, ნამდვილად გემრიელი იყო. მოდი დავლიეთ. ძალიან მაგარი გარემოა მართლა, აი. მაქვს სულაც აქ საოცარი ადგილიდან მინდა რომ ცოტა შევიღო. თუ ეხლა ჩავერთეთ მეტი ვიდეო ჩავთეთ, ესე იგი გაუსიე თავი და ესე გვერდზე გდიარ სადღაც. აუ ძალიან ლამაზი გარემოა და მე ცოტა ხანი შემარგებ. ამას იმის თუ ჩემი ბოტოქსიანი ფალი. ამას მარჯვენა პროფილი აქვს მაგარი. აუ ეგეთი ცხვირი მინდა რომ მქონდეს. მოკლედ კაი იყო ყველაფერი, მაგიდა მე მგონა მეხი ჩამოვარდა ჩვენს მაგიდაზე, მაგრამ ბევრი არ გვიჩამია. აი ცილის წამებას აქ ადგილი როგორც იცი? აი არ ვიცი რა უნდა ვთქვა ეხა. ლუდი აქ. დამილია. ჩავიდა ბოლოში რა. მართლა მეგონა. დამილია ლუდი. არ და ხამი ვარ, ისე მინდა, პროსტო სახლთან ახლოს მინდა რომ დავჯდე, რომ მერე მივაგნო, თორე აქედან ტრანსპორტი ძალიან რედკად მიდის. ნახე. გედეეკეტა ეხა. გედეეკეტა ეხა ნახე. და დღეს ვსო ეხა. არ ვიცი, თუ ვერ გადავრჩი ამ ვიდეოს წერ მაგისთვის, რომ აჰა, გიო, რა გალევინებ. ნახე, ნახე, რა დღე მაცალო. აა, გაცალო? ამ ვიდეოს მაგიტო ვწერ, რომ გამოძიება თუ დაიწყო, პირდაპირ უნახეთ iCloud-ი, ეს ვიდეო რო იქნება, მე ვემშვიდობები ჩემ საყვარელ ადამიანებს. ხარსულელი, არ აი, ხო ხედავთ, მე ამას რომ მოვიკიდებ ზურგზე, შეიძლება რაღაც გულის შეტევა მივიღო ხო, ერთი ჩანთა, მეორე ჩანთა. ძალიან გიო, ძალიან კაი. აი, მთავარია დღეს გადავრჩა. კარგად იყავით. შემოგვიფარეს ისევ გაგვასწრო ტრანსპორტმა და ველოდებით 1 საათი, საათ ნახევარი, ორ საათამდე უნდა დაველოდოთ. თან გაგვიწვიმდა და გარეთ ვერ დავსეირნობთ. მოსაღამოვდა და მოვედით სახლთან ახლოს. იცი რა ჩაის ვუტყავ ჯერჯერობით, მერე გადავალ ალკოჰოლიანი. ეხა ბერძნული სალათი მოვიდა. საბერძნეთში ხა ბერძნული სალათი რო არ გავსინჯოთ. აბა ისე როგორ? დღეს უკვე ხო გავსინჯეთ ერთი. რა იყო? ლემბ რაღაც. თან თბილია, გიო, ახალი გამომწვარი. აი, ვერ ჩამოჭედოს. ერთი ყველი შენ, ერთი ყველი მე. გადაიღე. ეხა ვაკვირდები თავისთვის, რო დიდს გადაიღებს. ბანემ გადაიღე ყველი რა. ხო. ბერძნული სალათიო და კიდრე პამიდორი, ხო ხახვი და რაღაცა ყველი არის. ეხა ერთი რაღაც მინდა რომ შემისრულო. შენ ყველს ჩაარჭე. ეგ შენს მეთქი. შენ ჩანგალე. აუ გამეხა. რა მეხა? აი რამენაირად. აი დაანახე. როგორც ვთქვი კამერაში თავისთვის დიდს აიღებს. აი ესე. სარგებლობს ჩემი მიმკეთილობით. აი დიდი ყურები ეს ხო? რა არის? მაშა რა ვქი? არა. სოუსი და ეს არის ზეითი. და სალათას. ახლა კიდე ზეითი. ისეთი განათება თვალები დაძაგრებული მაქვს. მეც. არა მე რა. ისე მინდა ბიჭო. რომელი უხდება? რა მოვა? რომელი უფრო კაია, მწარე? აა, ზეთი უნდა იას. არ დამიმშევია მართლა წეღან ცხვარი გადაიგდო ყბაში რა. რა გემრიელია. აა, კაია. ხო გემრიელია. რა არის რა? კაცია რა. ეგ იმისია, ხო შევასრულე ნაო საჭმელი უფრო. და უსუნათი ყავი. ანუ ორი. ეს ზეთის ხილი კაია, ჩვეულებრივი თავა ყანწელი. ორი სიმღერებია ხო სად გაქ მიკროფონი დამარული? I wanna call you right over here. მიგების დასაზღვრობა. არა. ირანისაა მე მგონი. Just fits roof. წინ გვაქვს საოცარი სასწაულად ლამაზი ხედი, უბრალოდ ღამეა, ქარი ქრის ცივა და არაფერი არ არის. ლამაზი ზღვა არის ეგ. კი დღეს ისეთი კარგი. იგივე მინდა აღიაროთ, რომ კვება არის ჩემი. დღეს ვეცეცი ვთქვათ. მე მგონი არ შემცდელს ხარ, ხო, არჩევანში? ჯერ არა. მე ყველაფერი წინ არის. ჯერჯერობით კვება ჩემი ძლიერი მხარეა. იმედი მაქვს, რომ მთელი გაჩვენების პერიოდი ესე იქნება ყველაფერი. რეალურად მე არც არაფერი შემიკვეთია. ჩემი ნებით. ანუ ვერ გაწევ მაგის საშუალებას? მე სადაც დიდი ხორცებია იმას უკვე შენ ხომ მეც იმედის უფლება, რომ შენი იყოსო. ხმას არ უძახ. ახალი ჩამოსულები ვართ ეხლა და მაგიტო განებივრებთ ესეთ ვიდეოებით და ცოტა ბოლო დღეებში განახებთ ერთჯერად სუფრზე რო გადავალ. ჯერ გვაქვს საშუალება. ჩვენი სპონსორია Deluxe. ჩვენ გამოვარდით ჯერ კიდევ გამონათდება ეხლა. ე როგორც მოთხოვა ჩვენ Deluxe თანხები, რომ ჩვენ კარგად აისმენთ. მეც თქვენთან ერთად ვიქნები სულო. გავხსნათ თავისუფლება და ეხლა თვალები ესე ექნება. თვალები მომოდება. ვიდრესაც ამოვანათებთ რა აქ ჩვენი პატარა ნოტი. ცოტა. არ გავაციეთ. ბულგარული ყველგან მაგრა აქვს რა ვიცი. დღეს საპრონც გაუსაჭმელებზე ვარ. სანამდე გვიკონტრება ვიკრაცავ და მერე ეს არ იქნება? დაიყო ბატკნის ნეკნები. ნეკნები ვეიგად. რაღაცა გარნირებით და რა ვიცი დედის ტრაკებით. ყველა გარნირი და ეს მაღალ ჩავაწო. მენაღლება. ხო, გამარჯობათ. დღეს ჩვენ ვართ აფიტოსზე და დღეს გვაქვს ესე ვთქვათ ქალაქის პატარა მინი მოგზაურობა და ვნახოთ ჯერ ჩვენც არ ვიცით დიდად რა იქნება, როგორც მე ინტერნეტში ვნახე, რაღაცა საყვარელი პატარა კუსკუსა ქალაქი უნდა იყოს ზღვის პირეთის და let's see რა შეგვხვდება. ეს არის აფიდოსი, ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და მშვიდი ადგილი ჰალკიდიკეზე. ქალაქი ცნობილია თავისი ქვის ულამაზესი სახლებით, ვიწრო ქუჩებით და ზღვის ულამაზესი ხედებით. კლდის პანორამიდან იშლება უსასრულო ლურჯი ეგეოსის ზღვა. ქვემოთ კი სუფთა და თეთრი პლაჟებია. აფიტოსი იდეალურია ოჯახებისთვისაც და წყვილებისთვისაც. მშვიდი, მეგობრული და ძალიან ატმოსფერული. საღამოებით აქ ცხოვრება იგრძნობა: ტავერნები, ბარები და არომატული კერძები ზღვის ხედით. აფიტოსი ადგილი, სადაც დრო ნელდება და ყოველი კადრი დასამახსოვრებელია. ნაყინი დავაგემოვნეთ სამევროზში. ძალიან გემრიელი. სანაპიროს ვეძებთ, მაგრამ დიდად სანაპირო არ არის. boat trip-ი. არსად არ არის იმიტომ რომ კრუიზის მაგვარი. აუ, ზღვა შეხედე რა ლამაზია, ფერი რა სილამაზეა. მაგრამ ვერ ჩავდივართ. და ხვალე უეჭველმა ჩავიდით. ძალიან ლამაზი ქალაქი არის აფიტოსი თუ რაღაცა, მაგრამ სანაპირო ქალაქი არ არის. თორე ისე სიღნაღს გავს რა, ჩემი აზრით. ხო, სიღნაღს გავს. ოღონდ სიღნაღში რო ის იყოს, რა ქვია, ზღვა იყოს, ეგეთი ვარიანტია. რა თქმა უნდა, მაგრად ევასებათ ჭამა და ყველა კუთხეში ჭამას მიდის. სურნელი ტრიალდეს რაღაცა საჭმელების. აი, მართლა ანუ რაღაც საქართველოს შეგრძნება მრჩება, რომ ჩვენც ხო გვევასება ჭამა რა. ყველა კუთხეში რა, ყველა რაღაც სულ ბარები და პატარ-პატარა მაღაზიები. ამ მხარეში თუ ჩამოხვალ ჰალკიდიკიზე, უეჭველი სანახავი ადგილია აფიტოსი. საყვარელი კუსკუსა ქალაქია რა. თან ისეთი აქტიური. ეს ეხა ჩვენ არა სეზონზე ვართ და სეზონი რო იქნება, ხო წარმოგიდგენიათ რა ხალხი იქნება. გაჭედილი იქნება აქ გარკვეულობა. სულ სუვენირების მაღაზიები. ძირითადად ეგ არის, სუვენირების მაღაზიები და კვების ობიექტები. ხო. ეხა გავჩითეთ რაღაცა, რა ქვია მაგას, კრუიზის თემა. თუ ღია იყო, ოფისებით არის თუ არ ვცდები და მანდ მივდივართ. თუ ეგეც ვერ ვნახეთ. და იყო და მაგას როცა გითხრას სეზონი რა. მაშინ უეჭველი წავალთ და ვიდეოსაც გადავიღებთ. თუ არა და მინდა კიდე ერთი თაუერი არის, აქ, მაგის ნახვა. იქნება ეგ მაინც მოვძებნოთ და გვაქვს ეს სიტუაცია. გვანახებენ იმას ნავით, რაც ჩვენ უკვე ვნახეთ და შემოვერეთ ფეხით. არაფერი განსაკუთრებული არ არის, არაფერი განსხვავებული არ მეორე არის. ვარიანტი უფრო საინტერესოა, ცოტა უფრო დიდი ხდება, მაგრამ ნიც არის. კატერს ქირაობს და მე უნდა ავატარო. და ცოტა არ ვიცი რა, როგორი ამბავია. მთელი დღე შენი არის ეს კატერი, რასაც გინდა იმას გააკეთებ, სადაც გინდა იქ წახვალ. ეგ უფრო შესაძლებელია მოსაფიქრებელი, მაგრამ არ ვიცი. თქვენ რას იზავდით ჩვენს მაგივრად, ჩვენს ადგილზე რომ ვიყოთ? 70 ევროს ერთ ადამიანზე გადაიხდით და ნახავდით რაღაცა ოთხ-ხუთ განჩერებას. სიამოვნებით იგივე ადგილი რო არ მაჩვენონ. ხო, ანუ რაღაცა hidden place-ი რო იყოს, რაღაცა დამარული ადგილი, რაც ჩვენ არ გვინახავს ჩვენი თვალით და კატერით უნდა შეხვიდე და შეცვლო და რაღაცა მაგ ამბავში რო იყოს რამოდენიმე, კიდე ოკეი და ის რაც ჩვენ უკვე გამოვიერეთ და ეს ყველაფერი უკვე ნანახვი გვაქვს, ცოტა ისეთია რა, ისეთაც ვიცით ეგ. და მაგას დაივინგი მირჩევნია და მე მგონი. ხო. თაუერს ვერ მივაგენით. მოუთრით. გაგვემაზა. ანუ იგივე გზას გვაჩვენებენ, ჩვენ ქალაქში ჩადის და ჩამოდის. 70 ევრო ჩავყავთ ქალაქში ეს დროს და 2 ევრო ჩვენთან. მოკლედ არასეზონის გამო გაგვემაზა ყველაფერი. აი ნაკლის. და ეხა წავალთ ისევ ჩვენი ქალაქისკენ და მოვიფიქრებთ რა უნდა გავაკეთოთ. ნუ ასე თუ ისე დღეს ეს ქალაქი ვნახეთ და არა უშავს რა, მთლად ისე არ ჩაუვლია ეხა. სახლში არ ვსხედავთ. დანარჩენი ვნახოთ რა იქნება შემდეგ. საღამოს რო შემოგთავაზებთ ნახოთ. მეგობრებო, მოკლედ ეხა დავსხერეთ ჩვენ ზღვის პროდუქტების საჭმელი და გიორგის რეაქცია როგორც სიოს კიბიას. გიო რა? კაია, მაგრამ რა. ანუ რა არ მოიწონს მიგა. ფეხია ღეფიცელი. არ გამისინჯავს ჩემი საყვარელი რვაფეხა და მიდიოდი და მოკლედ რო შემოდის ჩემი. გიორგი არ არის საყვარელი. განსხვავებული და ორიგინალურია რა. კიდე დაგვრჩა. ასე გამოიყურება არასეზონზე ჰალკიდიკის ქალაქი, რა ქვია, პოლიქრონო. ცარიელი პლაჟი. ნაწვიმი ქუჩები. ხო და კიდე სამეთმა რაღაცეები. მე მგონი ეხა აწყობენ გათენდა თუ რა ვიცი როგორც არის. გუშინ ძალიან დავიწვით. ძალიან კარგი ამინდი იყო, მზიანი იყო და ველოდებოდით ამინდის გამოსვლას და გავირუჯე ძალიან. დღეს მოღრუბლული დღე გვაქვს. უბრალოდ დავსეირნობთ. ეხა გვინდა რამე საჭმელი ვჭამოთ. გვინდოდა პასტა და ერთი ადგილი რაც მაჩვენა გიომ, ის ცოტა გარაჟს გავს და ვეუბნები რომ ეგ არ მინდა თქო და მიბუტება. არა სხვა არჩევანი არ გვაქვს, ვაფშე არ ვი. და ეხა გვინდა რომ სადმე დავსხდეთ და ვნახოთ რომ იქნება გვქონდეს არჩევანი. გარაჟები არ ყოფნა. ხო. ხო და მინდა რომ ვიპოვოთ ადგილი და ვჭამოთ რამე. სხვაგან არ ვიცი სად წავიდე და მაგიტო. იქ მივიდეთ, რომელსაც restaurant garage to garage თუ რაღაცა. მივიდეთ, არ გვინდა გამ. არ ბონ აპეტიტი. შვილო, არა. რატო? აბა რა გინდა? სიტუაციაც არ ვარ გოდეს და პასტა ვჭამოთ. ეს არ გვანებებს თავს, მოკლედ. თბილისი, ჰალკიდიკი. ყველგან აქტიურად არის. აქაც იგივე მდგომარეობა, რაც თბილისის მარკეტებში. დიდი არაფერი განსხვავება. და არც დიდი არჩევანი, როგორც საქართველოშია. უარჩევნობა აქაც. ხო, მახავთ. Consensus in action. გამარჯობა. რაღაც შევუკვეთით. მოუსაკა, მოუსაკა. მინდა მეთქია, ყაზბეგს მოგიტან მინდაო ჩამოსასხმე. მითხარი აქ აღარ მინდა ყაზბეგი. ბიჭო, გამიკვირდა მართლა და ყაზბეგი ქართული რა ვიცი საიდან. უცნაურია. ვნახოთ როგორი იქნება ჩვენი მოუსაკა. მოუსაკა მე როგორც ვნახე ინტერნეტში გავს ლაზანიას, ოღონდ ნუ არც ერთი ვიცი და არც მეორე. ბერძნული სტილის ლაზანია და რა ვიცი, აბა ვნახოთ როგორი იქნება. პასტა და მოუსაკა. Let's see. კაი საქმე არა გვაქვს ეხა და დრო გაგვყავს. რაც ყველაზე ძალიან მიყვარს. რაც მე ყველაზე ძალიან სურს. Cheers. რა პრობლემა არის? ეხა მე როგორ პეროს ბიჭი. ეს ეგ მე კი მჭირდება რომ არაფერი არ გავიწყალ უი, რა ძაფია? რატო ხარ? მეტა ხო როგორ გაიგება, მერე ნუ რა გაიგება? ხო, ანუ მე ვაფშე. იმუნები ჩაალაკეს ხო? ხო, უეჭველი და რაღაცა არ მომწონს. ანუ უფრო გაწყალებული ვარიანტია? აი? აყინული რა მათი ხალხ რა მათი ნათი გამოვიდა. და რა გვიწყობან გავთვალე? დაფლა იყო. საკმაოდ კარგ ჩამოვედით ჰალკიდიკიზე. უბრალოდ სეზონი არ არის. ყველაფერი დაკეტილი. ესე გავთვალე. ხო. უკმაყოფილო არა ვარ ერთადერთი 7 დღიდან ოთხი დღე რო წვიმს ტეხავ. ხო, რაღაცა ისეთი მომენტია. იმისთვის ხარ, რომ მაგრადაც დავიწყე. ხო. ხო, მეკატავება. ვიცურავეთ კიდევ. 1 2 3 ქალაქიც ვნახე. მაგრამ ჩამოსვლა გვქონდა უნიკალური. ესეთი ჩამოსვლა ქალაქ ქვეყანაში ზოგადად მე მგონი არ მქონია. ამის გიოს დავეცი ზედა ზურგზე. ჩემთვის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იყო და ცოტა შოკში ვიყავი, რომ წამი ამიყირავდა ორ ჩანთას და ნინის მოვათრევდი კიდე. ისეთი სახით დავდიოდი, რომ გიოს მე მგონი ეგონა რომ ვსველ. ამოვანა თუ აქ ნინის სახე როგორი მაქვს. გიოს ეგონა, რომ всё მეორე დღეს მწიფვრინავის ბილეთს ავიღებდით და უკან გავფრინდებოდით, ისეთი სახით ვმოძრაობდი. რა ვიცი, ცუდი არ იყო, უბრალოდ ძალიან სიწყნარე. სიწყნარის მოყვარული ხალხი ვაფშე არ გემსწორდებათ ამ პერიოდში. ხო. ეხლა კარგი ამინდები ყოფილიყო და ზღვაზე გამოსვლაზე წვირი არ შეეშალა. არანაირი პრეტენზია არ გამაჩნია. ეხლა აქ ამ პერიოდში არიან უფრო აი ოჯახის ტიპის გამოვიცალეთ პერო. ოჯახის ტიპის გამსვენებლები რა. უფრო ოჯახებით არიან, ვიდრე ახალგაზრდები. ჩვენ სადაც ვართ სასტუმროში, აი გარშემო ძალიან ახლოს ერთ სხვა სასტუმრო მაინც არის. ყველგან სიწყნარეა, ყველგან სიშვიდეა და აუ ჩვენთან საღამოს დაგნარი რო არ ხდება. ძალიან გუნდი ხდება ჩვენთან. მე მგონი რომ უბრალოდ აი ეს წვიმი უყურე აქ კარგი ამინდები უნდა ყოფილიყო. არ ვიცი, რატომღაც ეგრე მგონია. ეხლა რომ მაგარი ამინდი იყოს, ეხლა როგორც ხედავ. ხო. ცოტა მიგრდენია რა იქნება. ხო. აუ, ეგრე ვერ შევატყუებთ, თორე დაგანახებთ, რომ ვართ თქვენგან ვეღრებით. სასტუმროთი კმაყოფილო არა ვართ, მიუხედავად იმისა, რომ სამს ლარს უკავიანია. მაინც კარგია. ნუ ეხა ხმაურია, ხო. გუშინი ხო მაგარი ვიღაც ხმაურობდა ეს ღამის 9 საათი იყო და ქართველი მეზობლები ხო გადაყვა თავი. რა გაყვინებინო შენი დე? ის მერე ხმა აღარ გაუღია ვაფშე არა ვიცი. ქართველი მაინც თავისას აწובה სადაც არ უნდა იყოს. წელს ჩვენ უპირატესობა მივანიჭეთ ბილეთებს. ხო. ანუ ფასის მხრივ რა. და სხვათა შორის სასტუმროც ისეთი იაფად გაიჩინა. ხო. ნუ ეხლა ალბათ მოსალოდნელია პერიოდიდან რა სიტუაციაც დაგვხვდა რა ჩვენ. წელს გვინდოდა ჩვენ აი ესე ზღვის სანაპირო, ზღვისპირა ქალაქში წასვლა, დასვენება, რაღაც პასიური დასვენება, სადაც უბრალოდ აი ესე წახვალ ზღვაზე, მიიღებ რუთს, აქეთ იქით იბოდიებად, მიხვალ სასტუმროში. კი არა. კაი წლებია, ერთი კვირა არ დამისვენია ესე რომ გავიგე და მოდი ეხლა ამას ვხედავ, წავალ. საქმე რო არა მაქვს, არ დამისვენია ესე და არ ვიცი როგორ შემეგვიღი ახლა რო მუშაობას. ხო, მეც არ დამისვენია ესე პასიურად, მართლა, ანუ რავი, კაი ხანია. წელს ხო საერთოდ არც დამისვენია მე. მე? ჩემ დამისვენია ოთხზე რო ვიყავი არ დამისვენია. მერე რა, ხო დაისვენე. მე ეგეც არ მქონდა დასვენებული, საერთოდ ვერ ვიცი მუშაობდი. მოიცა, მოიცა, ვინ იყო ეს სამი თვე სახლში რო და? აუ, ეგ რა დასვენება იყო სახლში ზემა დასვენება? აუ, ეგ არ არის დასვენება, სახლში აი იზაურა ვიყავი და ვხეხავდი სახლს. ეგ რა დასვენებაა? მაგარია. აუ, არა. სკილი იყო აა სკილები რო გაავითარა. ისეც განვითარებული მქონდა ეგ სკილები რა. მე გულისხმობ აი ესე სადმე აქ საქართველოშიც არ დამისვენია არსად. და არც ეს რო ქვია, არ ვიცი, მომავალ სხვათა შორის საერთოდ არ ვარ უკმაყოფილო. ძალიან მომეწონა ადგილი, სეზონზეა აქ. მაგარი ფასებიც ძალიან კაია, ცუდი ხო არ არის, ანუ ჯერ არაფერი ისეთი არ არის. პერონში არ შეხვალ. ხო. საჭმელზე ძალიან მაგარი ფასებია მართლა. ხო. ანუ მაგრამ იცი რა? აქაური პერო დაჟე საქართველოზე იაფია. რა, მაშინ იქ რო ვიყავით, რამდენი ევრო გადავიხადეთ ჩვენ? ჩვენს მაიას ტომების ამბებში. 80-მდე. 80-მდე და 80 მასეთ ადგილში საქართველოში 80 ლარს გადაიხდი? 80 კარგი ერთი 300 ლარს. არა, გააჩნია რა. ხო, მაგრამ ანუ აი, რა უნდა მოიგო? ანას არ ვიძახი, რომ დამფრინდი და რაღაც. ხო. რა არის ყველაზე ძვირიანი? ხორცი. რომელი? რაღაცა სტეიკის მაგვარი რაღაცა. აი, ხაშლამა 55 50 ლარი. ერთ პორციაზე ვიყიდი. შენ რამდენი გადავიხადე? 30 ევრო არის რა. დაახლოებით, ანუ 30 ევრო თუ და დანარჩენი კეშში გადავიხადე. მლუდში? არ ვიძახი რომ ძალიან ძვირი იყო, მაგრამ პერო იყო. იქ. ხო, ადგილი იყო პერო. რა, აქცენტი მაქვს იმაზე, რომ საქართველოში რომ მივდივარ, ჭამაში, ჭამას არ მინდა. დალევას მე ძირითადად სასტუმროს რა. ხო და აქ არ ღირს ძვირი დალევა, რა გინდა 6 ევროზე მეტი სადმე გადაგიხდია დალევა? არა, ნუ ისე გავიქვალისწინებ ხო 6 ევრო 6 ლარი ძალიან. ხო და მაგას ვიძახი, ანუ მე არ მიყვარს ეს გადამრავლება და რაღაცეები რა, ანუ სადაც ხარ იქაური ფულია და ვსო რა, ნუ ამრავლე. აქაური ნუ აქაურ ფულზე მერე დაიქვალე. აა, ხა ნუ ამრავლებ შენ 6 ლარს 6 ევროს 6 ლარად ხო? არა, ორი ხუთი დავიხადე. აუ, რა ვქნა. მოკლედ იმას ვიძახდი. შემდეგ დასვენებაზე ალბათ გავითვალისწინებ სეზონსაც. იმიტომ კი არა რომ ეხა ესე ვართ, არა, მართლა გამისწორდა, მართლა დასვენება მინდოდა. აი გასტრელაქს ვაფშე მტად შემდეგი დასვენება მინდა, ცოტა რაღაცა აქტიური. აქტიური არა, უფრო აი ხმაურიანი? არა, აი იცი რას ვიძახი? ისეთი მნიშვნელოვანი რაც მე მინდა, ან ეგვიპტე, ან რამე ეგზოტიკური ქვეყანა, ან აი დაივინჯი როგორ მინდოდა, ანუ ხო, ანუ არა სეზონის გამო რაღაცეები აღარ არის რა. კრუიზი, აი კრუიზი, ეგეთი ხო. რაღაცა მინდა უეჭველი. ყველაფერი მე ვიკელე და აი ეგრე უნდა გავაკეთო. მიზანი არა. რაღაცა მოდის ეხლა და ჩვენთან მოდის. Thank you. Thank you. Thank you so much. Enjoy. Thank you. This is my parmesan. გამოვიდა. უალა. პასტა არის მაგარიო. ჩემი პასტა და ჩემი თქვენი მუსაკა. ჩემი და მაკარონი დამოკიდებულება. მოგზადა რაღაცნაირი. რავი, კარგად გამოიყურება, ეგ მაინტერესებს მართლა ძალიან. Enjoy. მე ეს ერთ წუთი არ მეყოფა. 20. ისე ხო გვაქვს სახლში ნაყიდი. რომ მეთქი გიო. ტომატის სოუსი. ზედა? ხო. ეს არის ლობიო? არა, ხორცია გიო. ჯიგარი მე მგონი. კეცზე. კარტოფილში. ოკეი. რო გაიგებს ხოლმე რომ დიდი ჩანთამო მაქვს. უნდა არ უნდა ყველაფერს დავაიერ შიგნით ლაწა. კარტოფილია. ხორცია. მაშრუმია. მაშრუმ? მაშრუმ თუ ზუკინა? თუ ეგპლენტი? ზუკინა რა არის არ ვიცი. ზუკინური ვიცი. აი აუცილებელია დასვენება რა. მოაგროვებ ფულს დაუქროს, თორე მომამიქრე გაბრიელი და დარჩა ოხრად. მანიპულატორია. არა, ხსი? ამასა მალე. მუშინ ლოკალი გაეხსნა. მეზობლები დავთვალე ვოკალში. მეჯებე სასმენები ვერ ვიპოვე. უსმენდი რაღა მექნა რა. მეზობლები იძახდნენ წადელი წადელი. ხორცის გამო ჯერ ვერ გავიგე სიმართლე რა. ეს ხორცები ვერ ჭამე? ეს უბრალოდ ხო იცი ჯიგარს ყავს. მე ბეშამელის სოუსს ვეძებ და ვერ ვიპოვე. ნამუყო იყო ჯიგარ თუ არა. ლაზანია ბევრად ჯობია. ეხლა თავს სიმართლე, თავისი გემოვნებით არის მოტანილი ყველაფერი. ხორცს ვჭამ და ამის მერე რომ მაკარონს გადავიტყავ, ვერ იცი იმედები. რა ქნა. ჩემთვის იტალიური სამზარეულო არის number one. პეტერბურგიდან ჩემევიდი სულ და მევიწყდა ქართული. ესპანურიც სხვათა შორის ძალიან კარგია, მაგრამ ბერძნული სამზარეულო დიდად ვერ ვიკაიფე. აი სადაც ყოფილა და რაც მიჭამია და გამოსინჯავს. ცოტა ადგილზე არა ვარ. საქართველო ჩემი სხვები. Number one. მე ეს მაგის მერე ბერძნული სამზარეულოს ყველა კერძი მინიმუმ 50% ჯობია ყველა გარშემო. მე რაც ქვემოს. ჩემის აზრით. თუნდაც ის კარტოფილი ხორცი და რაღაცა პირველად რო ჭამ. მაგაზე კაი მიხარი, რომელი მაკარონია? ეს ახლა სტანდარტულია. თავს იმართლებს. ვასწავლე თავს მივიმართლე. უკვე წაგებულ იმაში გადადის მეთქი რა. შენ ამათ სტეიკი არ გიგანია. ხო და ხვალე გავსინჯოთ სტეიკი. ნუ ეხა იქიდან დავიწყოთ რომ მე პიცა ვაქვს, შენ მიყვარს. პიცას ვჭამ ხოლმე ზრდილობის გულისთვის. აი მე რო ესპანეთში სტეიკი გავსინჯე, აი ეგეთი სტეიკი რა ვქნა ხალხო არსად არ გამისინჯავდა. ნახეთ აბა რა როგორი აქვს. საქართველოში სტეიკი არ გამისინჯეს, ვიტყვი ძალიან ძვირია და ეხლა 170 ლარს სტეიკში ვერ მოცემ. მიდი ჯობია. თითქოს გავასინჯე და ეგეთი იყო. ხო ვჭამე ყველა. კი, ჭამე, მადლობა გიო. რა მადლობა მინდოდა რომ მეჭამა. მე ჩემი პატარები აუ ისე მახარა უნდა ერთია აქ ამ პასტის გასინჯვა. ეს პასტა ცოტა ძალიან ბევრი ხო არა აქვს რა იყო, ეგეთ დამშოვლებიც არა ვართ. მე ძალიან იცი. ყველაფერს უკვე ვყოფილი, გინახია აქ ცოტა რომ მოიტანა დავაკაჩავებ რა. ხო არ იწელება ეს მაკარონები? აუ გიო. მე უნდა გაეხსნა. შეაფე რომ რამხელა პორცია მოუტანია. არა, ზოგადად ამათ კარგად იწელება. ამათ უყვარს ზოგადად რა ვიცი, რა არ მომაჭამე. 37-ია რო გადავიყადო და. ეს ძალიან ეგდო ხო? მე მოვერ გავიდი. გეფიცები ლობიოს შენი ეს მიტოვებს. Nothing special. Nothing particular. ანუ Just ჩვეულებრივი მაკარონია? ჩვეულებრივი მაკარონი, შენ არაფერი განსაკუთრებული არ გექნება. ანუ მოკლედ ეხა უკვე ანუ თავის გამართლების რეჟიმში გადავიდა და მეორედ რო გამასინჯავს კიდე პასტა. არა, შენ იტყვი რომ აი ეს ისთვის მომეწვიო. მართლა? ჩვეულებრივი მაკარონია? ეხა ნახეთ იმას ხო კომენტარს გავაკეთებ. გადმოღება მაინც გესწავლებია. აა, იმით უნდა გადმოიღო, რა ქვია, ჩანგლით. არა ეს კოზი სამასხაროდ მოიტანე? კოზი და ჩანგლით. და ესე დანაზე უნდა აახრიო, რომ აგორგოლავო. მარტო მე ხმაურობ. ყველის თვითონ წაუღია. თუ შენ დავაი, ვაგორგოლავებთ მაკარონს. მოგძოა და არა, ეგ უნდა დააკორკოლავო და დანით უნდა ჩანჭამო. დანით? ხო, აი ნახე შეხემდე როგორ მე საბოლოო ბახს მაგათ მასწავლია. იგივე შეხება. მართალია ხა. რამდენი ძლევი მეც გავაკეთებ ამას. რა თქმა უნდა, ძალიან მარტივია. მე აღიდა? ნუ არ მახსოვს. 12, 15, რაღაცა. მაქსიმალურად. ხა. რა უნდა ანუ გაკეთებ? ყველაზე მარტივი რაღაცა პასტა ჩაყარე, კაი, მერე მაშინ მითხარი ამის მოღამა. აი ეს როცა კარგი ყველია. ანუ შენ იძახი რომ არ ვარგა. არ ვარგა. პასტა. რა დღეში ვარ მოკლედ? პასტა ზოგადად ეს არის ცივი გაკეთებული პასტა, რომელიც გააცადეს უბრალოდ და მოიტანეს. ეს არ არის აი ეხლა გაკეთებული პასტა. პასტა მე ვიცი სხვანაირ სვედი. რაც უფრო მეტი ლაპარაკობ, უფრო მეტი თავის გამართლების მიზეზებია. არ არის რა. მე სხვაგვარად. პასტა, ეს არის ტანჯვა. ეგ სად არის ჯობია თან ხარშავდე და ჩვეულებრივი მაკარონი. იტალიაში უნდა იცოდე. როგორ ხარშავენ? მე ვერ დავამუღამე მაკარონს პასტა რა არ ქვის, იმიტომ რომ პერო გაითხარო? ხო, გემრიელი პერო არის. ხო, მაგას ხო აღიარებ, რომ მაკარონს დაარქვეს პასტა. რა, ეხლა ეგრე ქვია და დაარქვეს თუ როგორ არის არ ვიცი. საქართველოში რო იყო და ეწერა მაკარონი რო იყიდებოდა არავინ ყიდულობდა. აა და პასტა რო დაარქვეს. პასტა რო გადააწერეს. მე ეგრე დაესივნენ. პასტერიები არის. ეხლა ვაკეში ყველგან პეროა და. აი ამაზე არასდროს არ წავა, შაურმაზე წავა სულვად. ხინკალზე ხო რა არის, აი ჩემ და მუხლებზე გავხსურდე. ბიჭო, როცა გემრიელად აკეთებ, ბიზარი არაა, მაგრამ ეს ჩვეულებრივი არ არის გემრიელად გაკეთებული პასტა. როგორია გემრიელად? შენ ამბობ რომ მარტო ყველი აფრია. არა, შიგნით აი ეს მშრალია. ეს უნდა იყოს სველი. ეს სიმწარეა? ხო. აუ მაგარი კრიტიკოსი ვარ იცით. არაფერზე გამსიამოვნება ამბობს რა საქართველოში. საჭმელს. სხვენოდეს. სხვენოდეს მაგას რო იძახი, ოდნავ მაინც. ხო, ხედავ, შერცხვენილი დავდივარ წინდენი ვარ. ხო. თუ მე კრიტიკულად არა ვარ გაწყობილი. უბრალოდ მე სახლში წავიღოთ. კრიტიკულად ვარ განწყობილი მაკარონზე, იმიტომ რომ აი არ ვიტყვი რომ მეზიზღება, არა ამ რაღაცა. ჭამა, მაგრამ არ მენაკლება არავის. შენ მიმტკიცე, აი რაც გაგიცემ მას მერე რომ აუ პასტას შეჭამ შეიძლება დაიჩოქო. აი შენ ხედეთ სახელი. გიო. ეხლა მოიცადე ერთ რაღაცა უნდა გიკითხო. მე რო სახლში გიო, მე რო სახლში გავაკეთე ის პასტა ხო უფრო ნორმალური ვიყო ვიდრე ეს. ხორციანი რო გავაკეთე სახლში. ანუ ხო ნორმალური იყო ამაზე. შენ იცი რა გამოდის? ეგრეთ თუ შეკლასები მეც ვიყავ. ხო იცი. ანუ იქნება. ბოსტანში ჯომია. ვიკაბინე ენაზე. ამ თან რამდენი მოიტანე ამას რა. ხო, ამ დროს მაგას ვერ დავასრულებ. მმ. ახლა ეს უნდა ნა. ცოტა არის. ცოტაა კი. აბა კი გავიწმინდო. რა ვიცი. მაგრამ მაგისთვის არის რომ ეგრე გაიწმინდო, რა ვქნათ. არ მოგვიტანებს. მაღალ და ჩამოვიდე. არა? მოკლედ პასტა პასტა არა. ჯერ არ არის პასტა. შენ ყველი არ გიყვარს თორე. მე რო ყველი მიყვარს, ეგეთი ყველას გიყვარს. ეგეთი ყველი არ გიყვარს შენ აქ, როგორ ყველსაც ხმარობენ. საკუთრებული ყველი. შენ ქართული ყველი გიყვარს, მე ვიძახი იტალიურ ევროპულ. მამა მია, იტალიურში. პარმეჯანო არ გიყვარს შენ? აი მე პარმეჯანოზე ვერ გაზრდილი რო იცოდეთ. არა, ხო და მაგას გეუბნები რომ შენ რო ეგ ყველი გიყვარდეს ხო, მაგრამ მე პასტა ჩემ მეყვარდებოდა. ხო და ოთხი ყველის პასტას იმას ვიზამდი და აი ყველი. კიდე რაღაცა გზებს ეძებს, რომ ოღონდაც ჩემი აზრით ეს ხო არა მაგი არ. ეს გახსნის ეს სხვა. გავქნა ძმაო. არაფერი. კაი ყოფილა. ამის მერე მინიმუმ ხორციანი პასტა უნდა შევუკვეთო მერე უძლე უნდა გაგიყო. რა ერქვა? მუსაკა. რა დაგვრჩა გასასინჯი. შენი ხაზით პასტა წამ. რა დაგვრჩა გასასინჯი? არაფერი. როგორ არა ის ეს ის არის გუშინ რომ ვნახვა ხო? გუშინ ამხელა ბლუზზე რო ე და აზომეს რა ხარ გამიკეთეს ხელები. არა. ის ბინ რაღაცა სუპი რო იყო გიკი. გასუპა. აქაც სუპი, იქაც სუპი, სახლშიც სუპი, აჰა, ჭამე. არ მომეწონა პასტა მართლა და ვერ შევჭამ რა. არ არის რა. აი დაგიტოვე, იცოდი რომ ეგრე იყო. განძია შენი მიხეცვა მართლა მე ხო იცი პასტა როგორ მიყვარს და ამ ესეთი პასტა აქვს რომ გიო მე რო პასტა მაქვს ნაჭამი ისინი ძალიან გემრიელია და ეს ეხლა მართლა ძალიან მშრალი იყო შენ ხო ფიცავ არც მწარე იყო მართლა მარილიანიც არ იყო ვაფშე მარილიც დააკადათ. ამას დაჟე ზევიდან ის უნდა ქონდეს რა ქვია სუნელს რა ქვია ორეგანოც უნდა ქონდეს და სად იყო კარიტე ეხა ეგ იქ მოიკითხე კარიტე რა ვიცი რაღაც სუნელი არის ეგ არ უხდება. აუ უთხარ ეს პასტა სამი კონტეინერში. აა სხვათა შორის ამათ უყვართ eggplant-ი, ყველაფერში eggplant-ს აკეთებენ. გიგე? გუშინ გავიგე ძალიან ბროკოლის თემრიგელი სუპი ძალიან. ხო, როგორ ვარ. ბროკოლები ვერ მიგონია. აუ, გაქნენ, ცოტა დაპატარავდნენ. რა დაპატარავდნენ? რა. მაგრამ მეტანი მოგვიღიდა. ცოტა გადაგვიღერჟე, მე რა კი ერთი იყო? აუ ძალიან კაი იყო. ამან ჯობდა. როგორ არა? თუმცა ვიცი რომ ჯობდა. აუ არა, როგორ ვჭამე? ხარ მაგრად მწიობა. თან წვნიანი ძალიან კაი. მე ვერ დავიცე. ეხლა რაზე გათხარა? და ლეწო ყველაფერი. აუ ჭამე ეხლა იმ მაკარონი. ანუ მე აღარ არ მაინტერესებს. გიო, ცუდად ვარ. მიდი მიდი. კაპრესვა მინდა. ძალიან გიმ მიდი რა პასტას დაეცი. ცუდად ვარ. გიო, ამის მერე ხო უნდა გავისეირნდოთ? გავისეირნდოთ? გავისეირნდოთ. .com. .com. გიმღრი მოვიდა. Thank you. მე და Welcome. Thank you. Thank you. მიდი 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 პასტა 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 დაეზალე. არა. გამოვიფხვრითეთ პასტა ვურტვით. ნარცისი. შენ ცისი გუშინ. ციკო რომ ციური, ციური ემოციური. სისმარი. გეხოტები რა პასტა წამო. მაინტერესებს როგორ გემრიელად მიირთმევ. ცოტა მწვანე რაღაცები მოეყანა მაინც. არ წამოხვიდეთ ნოემბერში ჰალკიდიკი. ცოტა როდის? თუ ჩემი ასაკისა. მაგრამ გუგუნი გიყვართ? ალბათ ივნისი, ივლისი, ავგუსტო აქ რა ვიცი გახდები. იქ არ შეგვიცვა ნონოს. შეგვიწვა. იქნება რა. შეგირთი რომ მე ამოვიძახე. მე ცოტა აღარ მინდა. დედაყალი მამყალი გამოიძახე. რას გესმია? ცოტა არის. იქ კონკრეტულ ეს პროცესორები როგორ შეიქმნა? აი ესე რომ გაგვყავდა ისე უნდა იყოს. კი, რა ხო გადავიდეთ. მამა მია არის ყველაზე მაგარი ფილმი. ოთხი სერია, ასე ვთქვათ რა. და სულ საბერძნეთში ხდება. მამამ ითხრა რომანტიკული ვარო და მომატყუა. ყველა გატყუა. მეთქი. ცხოველები გიყვართ მეთქი და კი და რავი რა. აუ რატო არა რომანტიკული ფილმები, რატო არ აა ეს ზღუდილი აღარ მინდა. რო გავიცანი და მეთქი ალკოჰოლი რამე რაღაცა. არა, რაღაცა ვარსდამილევია ცხოვრებაში. და ალკოჰოლი ვაფშე რა რა ხიდი. რა ლუც რო აქვს მეთქი შიგნით რა და არა. მერე გავაცანი ჩემი ძმაკაცები და ჩემი ძმაკაცები მე აღარ მირეკავენ ახლა. ნინი დავლიოთ. გინდა გარეთ გადავიდეთ ჩვენი სათითაო პაპირით? იმათ უთხრა? პასტა წამოიღო უთხრა? ცოტას არ ხო? არა, რა შემიძლია? ბანკით ის თხილი მაინც წამოგეხო რომ იყოდე. გადმოვინაცვლეთ გარეთ. ე, კუნკულ. მოკუნკულ და პატარა? აი, როგორი ნაკვები კატა არის? რამხელა 88? არ ვიცი. რამხელა მოცელი არის მართლა გია. ამ ქალაქში რო კატებია, ყველა ოჯახს კატა თუ არ ყავდეს, მოდი, გარფილდია შავი. თეთრი. ბოტასები რო აქვს ერთად. აი, იმენა მძიმე არის. მცირე ინციდენტს გვქონდა შემთხვევა. ჩვენ აქ ცოტა რგოლის შეტევა რამეს დაგვემართა, რო გვეგონა. ტელეფონი და მე მეგონა არ ჩაიწერა. მაგრამ ნე, ჩემი ტელეფონი აქტიურია, ისევ კარგად იწერს ყველაფერს. საჩუქრად მოგვიტანეს ესენი. წაყარლები. აქ გარეთაც ვიგრძენი პერო. არ ვიცი რა არის, მაგრამ ლუდის მერე იმედი არ მოაგლეჯინა. მიდი. ეს პლასმასის სალუბალია თუ ნახვია? პლასმასის არის. ბისკვიტია. აი, ჩემი მხარე რატო ჭამე? აი ესე, მე მეუბნება ნარცისი ხარ. რაღაც ფინის სახე არ მომწონს. რაღაცა კრემია, ხოლმე გავკრემია. რაღაცა ოდნავ ყავ და ეს რა არის? ეს პლასმასის სალუბალი ჭამე რა. ეს შენ ჭამე. ასე სალუბალები არ მიყვარს მე. აუ, საიდან იწყებ რა? თავიდან უნდა დაიწყოს გეკონა, გეკონა. მაგედან არ უნდა დაიწყო. ბოლოდან უნდა დაიწყო. ეგ არა. ო, ეს ბოლო ჭამები რა. ჩაგი ბოლო შეგ არა, მარტო მე ხო იცი ტკბილის მოყვარული. აუ. ეს ხალვაა მე მგონი. არ არის. ჩემი და ხალვა. მე ჩემ და ხალვა. მე რო ასწავლე, რომ რაღაცა ხუმრობას რო ვიზარდი, ან სახეში არ მიაცინოს ხალხს. ან იმენა მეორე სართულზე არ ილაპარაკოს. ნუ მე დამართო. მიკროფონი სად არის? აუ. რა მეშველება. ტექნიკური ხარვეზია. აა შენ როგორც იტყვი, მოდი იქ დაწერეთ კომენტარებში რა მეშველება. ანუ სულ მაგას ვეუბნები. ნუ ხარ მათხოვარი. ნუ ხარ წეღან ლაივი ჩართო და აბა თქვენ რას ფიქრობთ აბა დამიწერეთ კომენტარები აბა დამილაიქეთ. რა მართალიერები რას გითითო? მე გირთავ ისეთ ფილმებს, გუშინ ისეთ ფილმი ჩაგვიდეთ, კაცმა ცოლი მოკლა რა. მე მიხვდი ქვია რაღაცას. რა ვიცი, შენ თუ უღრთოთა შეერთე? ა? ესა? უღრთოთა. აა ის თუ უღრთოთა შეერთე. აა ხო, მე არ ვაყენებ. არა თუ აღიარა ხატი ისიც და ამ ვარ ვარ. მამა მან მისმა აღიარა სამართლე და ეკლესია. ნახო, ნახო შენ რა იმედი და კოკა-კოლა როგორია? რა ჩვენი კოკა-კოლა. ჩვენთან რო ძველდება კოკა-კოლა. ჩვენთან რო ძველდება ხოლმე კოკა-კოლა და გადის რო ლაითათა გემობს. აი ზუსტად ეგეთი. ბანზია მართლა ბანზე. იმა რა ჩვენი კოკა-კოლის მას. ახლა ახლა იცი მე მახარა ეხვეწება მთელი წყონია საღოლ. წყონია საღოლ, ძმაო, ხელები არ იცი. მწვანე ყოფილა კაცი, ლეგენდა რა. ისე წინ საბენზინო მწვანე არ რა. არა. მაინც ეხლა საში და რაც. წყალი არ უვარდა. არა. ხედე? საბერძნეთის მწვანე. After ხო. After 3 days. ორივე როგორც მონები ეგ. After 3 days. აუ შენ აქამდე ისვენე ხო? ხო. მე 11-ში გავდივარ. მე კი 25 რა. 11-ში გადიხარ? აკლიმატიზაცია ხომ უნდა? რა თქმა უნდა, რა მნიშვნელობა აქვს? 10 არის პარასკევი. 11 არის შაბათი. მეც ვმუშაობ შაბათს, არ ვმუშაობ ვერც. მე ძილანა ვარ შეძილა. რატო არ წამოვიღეთ ის პასტა რა? რა თეთრები მაცვია, რო გამისვი და გამომისვი, ჭიანური კი არა, თუ რა არის? გამოსვი და გამოსვი, თვითონ ჭიანურია. ჭიანურს ეძახი ეს? ხო. ასე ყავს. ვინტანებსაც ხელს მოახლებ, ის ჩინაურია. ხო, სხვათა შორის რა. 9-ში ჩავალთ მეძინებამ 1-12 საათამდე პირველამდე. მე ეს გაგუგული ვიქნები. პარკში დავისვენებ, აკლიმატიზაციას ვარ ჩემი არ ვისვენებენ სამსახურში მე კი ვარ ეგრე. არა, უთი და უძლარი როგორ? რა ეგრე? ჩვენ 9-ში ჩავდივართ, 9-ში იძინა მთელი დღე იძინა. ხო, 9-ში. ამას უთხარი რომ can you pay it? Sorry. Can you take a bill for us? Thank you. By card, by cash, By cash. by cash. Yes. ჩემ საფულეს მოაფალაფულავებ. ეს იქნება სადღაც 55 ევრო. სადღაც, ხო. ეს მაგრა უნდა ვიღადავ ეს თუ გადაგვახედე იმეთი და დაგცინე შენ და საბერძნე. მოდი ეს კრემი შენ ჭამე და შიგნით რაც არ მე შევჭამ. 2, 3, 4. უთხრა ის პასტა წამოაღებინო? არა, შემიცხელონ კონტეინერში ჩავიდა. რა? არა, ეს არ ქვია. ბებო ოქროებს დაეძებს სანაპიროზე. გაგსწორდა ტკბილი? კი, თვითონ არა. ანუ ლუდი უფრო მისწორდება. თორე ეხლა რო გითხრა ცუდი იყო მეთქი. პლასმასის ალუბალმაც ასე თუ ისე. მიდი რა, ესე ეს არის პანაკოტა სამკაული. რა? პანაკოტა. იტალიაში? იტალიაში. კაროჩე, აი სანდრო როა, მე ლონდონში ვსწავლობდი. იტალიაში, იტალიაში. იტალია, იტალია, ყეთში ამბობ, მე მგონი აღარასდროს აღარ ჩავა ეს ბიჭი იტალიაში. არა, იმიტომ ვარ, ფაქტიურად რა ყოფილვარ. პასტა. ყველს რომ მოაყრიან, მოხრაკული ხალხები რო აყრიან და რო ჩამო ანუ მე მადლობა უნდა მითხრას იტალიამ, რომ მაგათ კულტურას აი ესე თვალსაჩინოდ ყველგან საქართველო რატო ვერ გეუბნება რომ აი ეს რომ უჯრუყო ვარ. სისხლი გადასხმული რა. გადასხმული ვარ. ხუთია რომ მომეცი, აუ რა ნიჭიერი. მე ტელეფონი რო ვაგდე 10 ევრო მომეცა, 4 ევრო. მოვიდე 4 ევრო მომეცი. აა 4 ევრო. აიმე. ეს ალბათ ბერძნულად რომ მომიტანეს, რა ვი, კაი 21. ეს ხო, ხო ყველაფერი ეგრე, იცი ისე შეიძლება. მადაგოანი. მაგნიტოს. მამა მია. თითი რო არ არის. ზუსტად რა რა დამთხვევა? 10 წუთი ხარ ახლა 10 წუთი. რა დამთხვევა ზუსტად არ გაგიპარება. არივედერჩი. თუ ალივერდეჩი? Arrivederci. Ci vediamo a dopo. Buenos dias. აი ეგრე. Abbraccio. Buenos noches. Buenas noches. მშვიდობისა. აი. ოკეი. დავიძარეთ, წავედით სალონიკისკენ. ცოტას გავიბოდიალებთ სალონიკში და სანამდე გვაქვს დრო, თან კარგია მიდიეთ და ცოტას გავიზიარებთ და შემდეგ ჩვენი ფრენაა და რუტინა. მართალია ამინდები არ დაგვემთხვა, მაგრამ რაც დაგვემთხვა ისე დავიწვით, რომ კარგი იყო, რომ მეტი არ ამინდი არ იყო ეს. ფეხზე ვერ ვდგებოდი. ეხა გამიარე ცოტა მე. მიუხედავად იმისა, რომ არასეზონი იყო, კარგი იყო მაინც. ყველაფერი. კმაყოფილები ვართ, ბედნიერები ვართ. წავედით სახლისკენ. ჩვენი ქვეყანა გველოდება. წინ დიდი გზაა. ნამდვილად. კარგად. ჩაო.